დღეს ჩვენ გავსინჯავთ სამ სხვადასხვა ბურგერს. თითოეული ჩვენგანი ავარჩევთ თითო-თითო ბურგერ რესტორანს და ერთმანეთს გავასინჯებთ ამ გემოებს, ნამდვილად. არ დაგავიწყდეთ ჩვენი ერთგული სპონსორის შესახებ, რომელიც კიდევ 4 წელი და 6 თვე მინიმუმ იქნება ჩვენი ერთგული სპონსორი. გაუმარჯოს მას. მოდი მაშინ პირველში წაგიყვანთ მე, რომელიც არის Big Sam's Burger. დავაი, წავიდეთ. არ მაგასინჯული. ბიჭების, დავეწევი და მანამდე შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო. გამარჯობა ირაკლი, მადლობა რომ დღეს გმასპინძლობ. რატომ გქვიეთ Big Sam's Burger ისე საინტერესო? სემი ყველაზე ამერიკული სახელია და ჩვენ პოზიციონირებთ როგორც ამერიკული street food bar-ი და ავარჩიეთ დიდი სემის დიდი ბურგერები. და რას შემოგთავაზებთ დღეს? დავისთავოთ ჩვენ საფირმო Big Sam's Burger-ს. Big Sam's Burger-ი არის ჩვენი ყველაზე დიდი ბურგერი მენიუში. ჩვენი რეცეპტით გამოიცხარი ბრიოშის ფუნთუშა ხელდება გრილზე. იბრაწება საქონლის ორმაგი ხორცი, ასევე იბრაწება ბეიკონი, ამას ემატება საფირმო Big Sam's სოუსი, ჩვენი ყველის სოუსი. კარამელიზირებული ხახვისგან მომზადდება ბეიკონის და ხახვის ჯემს, რომელიც სადდება შებრაწული ბეიკონის ბაზაზე. ბოლო ინგრედიენტი არის შემწვარი მოცარელა. ეს ემზადდება ჩვენი საფირმო Big Sam's Burger-ი და ჩვენი სტუმრების მაქსიმალური ინტერაქციისთვის დამატებული გვაქვს ყველის ინექციები და ყველის ლავა, რომელსაც ასე რომ გაგასინჯებ და შეგვიფასებ. აუცილებლად. ნიკასის შემოგვეწია მოკლედ. ოო, ეს რა არის? ოი მე. ოლა. მოდი ვნახოთ ინექცია, შეუშვათ. აქედან უყრით როგორც ვიცი. ოლა. Signori, signorita, mamacita. დაგვიგულდი რა წესია? კი, გელოდებით. ეს ყველასთვის ესეთია? მიჭებო. ერთ სიტყვას ვიტყვი. დარებელია. მადლობა. დარებელი ბურგერი თუ მინდა თუ გასინჯოთ, მოდით Big Sam's Burger-ში. ადრე რო ერთი საბურგერი მეგონა მარტო თბილისში ვარსებობდა, ეხა ხვდები რომ ორი ყოფილა. თბილისში ისეთ ბურგერებს შეჭამ, რასაც ვერ შეჭამ დასავლეთის გარკვეულ ქვეყნებში. ძალიან მიხარია რომ საქართველოს ბურგერის ქვეყანად ნელა ყალიბდება. შეუერთდა სომხეთის რიგებს და საქართველოს ბურგერებში წამოიწა წინა პლანზე. ოჯახ საქართველოს. ოჯახ Big Sam's Burger-ს. ნიკა, შენ რას ეტყვი? მე დამადუმა. თუ დაგაძურა. მე იმაზე ვფიქრობ ხა. ბოლომდე ჭამო იმიტომ ორი ბურგერი კიდე საჭმელი მაქვს. ეს და გადამიღო რა ლოკავ. კაცში ყამოვა და ჩართე თავ ლოკავს. არა, ეს არ ჩასვათქიო. ანუ რა ბურგერიც არ უნდა გავსინჯოთ, თითქოს ისეთი შტაბი შეიძლება, რომ ეგ ფრაზას, მაგ ფრაზას ვიძახი, ერთ-ერთი საუკეთესო ბურგერია, რაც გამისინჯოს, ხო? ეგრე არა. ხო შევთანხმდით, ძალიან არ ვაქოთო და. მიდი და არა ხო. აი ბუზი დავინახე სხვათაშორის. ეტა პლოხა. გნებდები რა, გნებდები. ეგრეა, გუგა კალბატონებთან ნებდება, მაგრამ მაგარი ნასიამოვნები რჩება. ანუ აქ ტაკოზეც მოხვალ ამერიყოს, ხო? აი ბურგერი შეიძლება არ შეუკუთო ტაკოში, ტაკო მომეცდეს შეიძლება უთხრა თავისუფლად. ჩვეულებრივად. კაი, ეხა წავიდეთ ჩემ არჩევანზე და მე ავირჩევ გრილმორს. ზუსტად ერთ წუთს წაგართმევთ, იმიტომ რომ 5 დოლარი გვაქვს თქვენთვის საჩუქნელი. გამოჩნდა კომპანია ბაინანსი, გუგა გეტყვით რამხელა კომპანია ეს. ეს არის ვებერთელა კომპანია მართლა. მიუხედავად იმისა, რომ ამ ეტაპისთვის მე არ ვარ ჩართული ბიტკოინებში და სხვადასხვა კოინებში, შიტკოინებსაც ეძახიან ტოკენები. მე მაინც მგონია, რომ მომავალი მაინც ამისია. მოკლედ, ჩემთვის პირადად ერთ-ერთი ყველაზე სანდო ბირჟა არა. გუგას და ამ ბირჟას ერთად ძინავთ ყოველთვის, მართლა. საიტი და რეგისტრაცია არის ძალიან მარტივი. ხალხს გონია რომ კრიპტო ვაჭრობა არის ურთულესი, მაგრამ რეალურად არაფერი არ არის რა. ეს 5 დოლარი შეგიძლია ეგრევე გამოიტანო. არ არის აუცილებელი რომ რაღაცა ჩარიცხო, წააგო, მოიგო, იბზრიალო, აბზრიალო. თვითონ ლინკი კი აღწერაში არის მითითებული და პირველი 100 კაცი მიიღებს აი ამ 5 დოლარს. ანუ 500 დოლარი ესე გაისრულეს და თქვენ წარმოიდგინეთ მეორე ვიდეოში იქნება ეგენი 720 დოლარსაც ესე გაისვრიან ალბათ. დედასფიცავ და მეც მაქვს ბაინანსზე მოშნათ ეთერიუმები თორნიკე თუ გაინტერესებს. მე ძირითადად კოინები მაქვს, ბიტკოინები. შენ კოინები ძირითადად. გადადით ჩვენს რეფ მულზე, რომელიც მითითებულია ვიდეოს აღწერაში.
შეიყვანე პრომოკოდი Hungryman, მოხვდი პირველ ას მომხმარებელში და მიიღე შენი კუთვნილი $5. სხვადასხვაის ახლა ყველა ბურგერებს ელოდება და კაი წავედით ახლა რა. ბურგერები გაგრძელდა. გამარჯობა, მე ვარ მარიამი, გრილმორის PR მენეჯერი. მე თქვენი ხშირი მომხმარებელი ვარ, ოღონდ ქავთარაძის ფილიალში და ეს დიდი ხანია ეს ფილიალი არის. გრილმორის ვაკის ფილიალი, რომელიც მდებარეობს ჭავჭავაძის გამზირზე 10 ნომერში, ფუნქციონირებს 2022 წლის თებერვლიდან. შეგვიძლია გიმასპინძლოთ ღია გამწვანებულ ტერასულ და შიდა სივრცეებში. და შემოგთავაზებთ steak burgers, რომელიც ახლახანს დავამატეთ მენიუში და ძალიან გვაინტერესებს თქვენი აზრი. Steak burgers-ისთვის ხუხავთ პურს, რომელზეც თავსდება barbecue-ს ნახშირზე მომზადებული ფილე მინიონის ნაჭრები. Rucola, trufele sousi, pomidori, ვათავსებთ მეორე პურს და ჩვენი ბურგერიც მზადდება. აი, ყოლის ბურგერში სხვა ინგრედიენტები გვხვდება? გრილმორის 6 ყოლის ბურგერში არის 6 სხვადასხვა დასახელების ყოლისგან მომზადებული სოუსი, რომელიც არის მხოლოდ გრილმორში. მე ბეკონის ბურგერი მიდა თუ გაქვს მსგავსი. დიახ, გვაქვს და თქვენ გაგასინჯებთ ბეკონის ბურგერს, რომელიც მზადდება გრილმორის საფირმო სოუსით. კაი, ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ ერთი სული გვაქვს, ძალიან მოგშვიდა უკვე გავსინჯავთ თქვენ ბურგერებს და საბოლოო პასუხს წერილობით გამოგიგზავნით. მეილზე მოვიწერეთ. მეილზე მოვიწერეთ. მადლობა. ჩვენ შეკრების დროს. გაუმარჯოს ჩვენ შეკრებას. გიო, სხვათა შორის მე ვიზრუნე შენზე, აქ ჩემები არიან და თქვენ რო სტეიკი გაუკეთეთ მიცმეთკი და. როგორია თქვი? აგარია. დადი ხა დაიღე ბიჭო. ეს გიოს გადაუდეთ. ჩემი ბურგერი გამოიყურება ბრწყინვალედ. აი, არასტანდარტულია და ძალიან მომწონს. მე თავარი პირს როგორ მოიწონება და მე დავიწყო. აქ თავარი რა არის, ბიჭო? ბურგერი და ბურგერამდე რო ქშივდება და ჭამთ ყოველას გემრიელად. აი, გოგოსთან ერთად თუ გინდა რომ მოხვიდე და ბურგერი ჭამო, თან უხერხულობას არ შეგეკნას. ან გარემო ძალიან სოლიდურია და ძალიან ესეთი რა, სასიამოვნო. და თან ჭავჭავაძეზეც ვართ ბოლო და ბოლო. და ახლა ქალაქში ხარ რა. არის ბეკონის სადა, ხორცი, ყველი სოუსი, ყველაფერი აქვს ზომიერად რა. კომპაქტი გაუდის, მოკლედ ესე ვიტყოდი რა. ჩემი 6 ყოლის ბურგერი არის ისეთი, როგორმაც გადამაწყვეტინა რომ ეს ბიჭები მე აქ მომეყვანა. კითხვა მაქვს თონდი. დიახ. 6 ყოლი თუ იყო მოწოდების სიმაღლეზე. ჩენი ხუნჯობის სკილი მომცა. რამდენი გოგოს აკერავდა? ეხლა ცოტა შეგდებოდი. მაგარი. მაგარია და კამპოზან დაラ. ესეთი განსხვავებული და საინტერესო თემოებით ბურგერი ჯერ არ გამისინჯავს რა. სოლიდური ხარ. მაგარი სულინე ჭავჭავაძე ხოლმე გეტყობა. აქ პირველად ვარ და გარემოცთან ესეთია რაღაცაი. ნიკონ კარაჩო. უკანაც არის ფონად, აი ზუსტად ეგეთი გარემოა რა, რაღაცა ხუდრო და წყნარი და მშვიდი. კაი, შენ ასე თქვი. მე მოგიყვანით ბიჭებო და შემდეგ უკვე თქვენ შეგეს. კარგი ნათქვამია, well said. გიო, მოგეწონათ სტეიკი? ჯიმა, ოღონდ მართლა. ეხა სად მივიდივართ? სად მივიდივართ? ეხა ბიჭები მიმყავს აქედან. გადაყლაპე ჯერა. გადაყლაპე, ჭავჭავაძეს ახლა. აქედან ბიჭები მიყავს ლაიონს ბურგერში და მოდი მესამე ბურგერი დავაგემოვნოთ ჩემი რჩეული ხალხში. დავაი. მე ვარ ლაშა მელაძე, ბურგერ ლომების შეფი მზარეული. რამდენი ხანია რაც ბურგერ ლომები გაქვთ ახსნილი? 2 წელია სადღაც რაც გამოვშვით. ესე ვფიქრობ რომ ყველაზე განსხვავებული ინტერიერი გვაქვს. ვცდილობთ რომ მაქსიმალურად მოვერგოთ მომხმარებელს. ის ბანანები როდეს შეგვიძლია შევჭამოთ? კი, რა თქმა უნდა, ეს არის ყველა მომხმარებლისთვის ინჩემოვა. ცოტა ხანია დაგვაგვიანდება ხოლმე რომ ბანანები მივითვან და რაღაცა არ გითხრან. დღეს რა შემოგთავაზეთ აბა? შემოგდავაზეთ steak burgers, სპინგ შემოგთავაზებთ და დასმეში ჰალაპენიო ბურგერ შემოგთავაზებთ. დასაწყისში ვიღებთ ხორცს, გვამზადებთ როგორც საჭირო არის. ვათავზობთ ხორცს გრილზე. უმაღლესი ხარისხის ხორცისგან ვაკეთებთ ყველაფერს აბსოლუტურად. ბეკონები,
პური გვაქვს ჩვენი რეცეპტით, რომელსაც აქვე ვაცხობთ. ხავს ჰალაპენიუს, კებავთ გრილზევე, ფუშავთ ბარბეკიუში. გვაქვს სტეიკი, რომელსაც ანალოგიურად ხავში და ბარბეკიუში ვამუშავებთ. როგორც ვთქვით, ძალიან დიდი პორციებით გამოირჩევით, როგორც ლომს შეეფერება. ჩვენი თავი ამოცანა იყო, რომ ქონოდა დიდი ბურგერები და ფასი ქონოდა ხალხზე ხელმისაწვდომი და მგონი შევძელით ეს ყველაფერი და მაყოფილი არის ჩვენი მომხმარებელი. ბიჭებო, სად მოგიყვანეთ, ხედავთ რა? ხახტება, ღმერთო დიდებულო. შეიძლება დავიწყოთ და მე ვილაპარაკოთ ამ ვიტლიკინო. აი, თორნიკეში ექცევა სტეიკ ბურგერს, მე ჰალაპენიო ბურგერი და გუგას აქვს სფინქსი, ანუ წვადებით არის თავშემოყრილი. შეჭამობული არა. ფიქსემში თორნიკემ ესეთი რაღაც ხა. აიო, საქართველოსიო. მახსოვსო, ერთი კარგი ბურგერი იყო და თურმე სხვა წყფილაო რა. თორნიკე, თურმე ხვები წყფილან მე ესე გეტყოდი. რო შემოვედი ეგრევე ძალიან განსხვავებული და ძალიან მაგარი ლამაზი გარემოდან ხვდა ჯუნგლები, ბუნება და ლომის პროცედურა მეც ლომი მგონია ჩემი თავი. და გარემოსთან ერთად ბურგერიც საკაიფო გამოდგა. არანაირი მიკერძოება გულახდილს მომხო საკმაოდ გემრიელი. მართლა შეიძლება ითქვას, რომ საქართველოსში ბურგერბარები ღირსეულ კონკურენციას უწევენ ერთმანეთს. მოკლედ რომ თქვა, აბაგის ხაი. ერთ დაფაზე 8 ასორტიმენტი აირჩი, რაც გინდა. სოუსი, მოუსი, შმოუსი, ჰალაპენიო. ვისაც ხშია ძლიერად, შეიძლება მომზანდეთ. პირდაპირ ამ უფრო იაფად. იაფია, აბა რა არის. მოდი ბოლო გაბრძოლებასაც გავაკეთეთ, იმიტომ რომ მენანება. აბა გაგიმარჯოთ. ლომიჟანი გაგიხდა? და აბრახუნია ერთი მარტო. კბილი შხიზა ლომის არის. ჩემს ჰალაპენიოს ერთადერთი მინუსი ქონდა ჰალაპენიო ბურგერს. შეგინთ არ იყო ჰალაპენიო? აი გულ აქტებს. ძალიან გემრიელი იყო რა, ორი სიტყვით რო თქვა, მართლა ვისიამოვნე. პორცია არის მეფე ლომის, გარემო არის ძალიან კარგი და ვინც მოხვალ, ანუ უკმაყოფილო არავინ არ წავა დაკვირვებული. მართლა. ერთი კაი ამბავიც გვაქვს ლაიონს ბურგერისგან. ჩვენი სახელი თუ მოხვალ, დაგახვედრებენ ძალიან საინტერესო სიურპრიზს. არ ვიცი ეს იქნება. ჩანთა. ჩანთა. დაკლება, საჩუქარი 1+1. გასართობი პროგრამა და ასე შემდეგ. რაღაცა იქნება მართლა. არ ვიცით არ ჩვენ ასაჩუქრები გელოდება. წავედით მაშინ, წავედით, წავედით. ჩვენ ბოლოს არ გქონდა რა მოგელოს ეს ვიდეო. დაიხარეთ ვიდეო ესეთ ხალხში. აი ესეთი გამოვიდა ვიდეო. ჯიგრები ხარ. წავედით. წავედით, წავედით. მოკლედ დავასრულეთ ჩვენი გადაღება. ნიკა გაიპარა, იმიტომ რომ ეჩქარებოდა. თქო რა სიტყვი. მე ძალიან კმაყოფილი ვარ. ერთი რაც შემიძლია აღნიშნო, რომ საქართველოში ბურგერების დონე არის high level-ზე. მართლა ძალიან გემრიელად მივირთვი სამივე ბურგერი და ძალიან დიდი მადლობა სამივე დაწესებულებას ძალიან თბილად მიმასპინძლეს. მარტო სამზარეულო არიყო თქო მაგის თქმას ვაპირებდი ზუსტად. გავახსოვოთ მაყურებელს რომ ჩვენ შეკრებას უზრუნველყოფს ჩვენი ერთგული მეგობარი ნატახტარი და 4 წლისა და 6 თვის განმავლობაში ჩვენი სპონსორი კლაურჩება ის სპონსორი რომელიც ანებივრებს ჩვენს მაყურებელს. რომელსაც გამოცხადება არ სჭირდება. არ სჭირდება და არც გამოვაცხადებთ ხოლმე. აი ეგრე. მადლობა ყველას, დაალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ აუცილებლად ეს არხი. ჩვენ უნდა ავიდეთ 300,000-ზე სულ მალე.